რეალურ გამოშვებას. პირველად საქართველოში მიხეილ სააკაშვილის რეიტინგმა გადააჭარბა დავით აღმაშენებლის რეიტინგს. ეს რეიტინგი აჭარბებს ბიტლების რეიტინგს 1965 წელს, სტალინის რეიტინგს 1952 წელს და მაია წერეთელის რეიტინგს მეზარბაზნეებში. თავად ჩვენი ქვეყნის პრეზიდენტი დაბნეულია. არ იცის საწაიღო საამხელა რეიტინგი. ეს საკაზდოი რეიტინგები გასაგებია, მაგრამ ახლა სიმართლეს რო ლაპარაკობენ ის ტელევიზიები ჩართეთ. ძალიან დაბალია თქვენი რეიტინგი, ბატონო მიხეილ. იმაზე დაბალია, ვიდრე იუდას რეიტინგი წითელ პარასკევს. იმაზე დაბალია, ვიდრე რეალ ტივის რეიტინგი ქართულ სატელევიზიო სივრცეში. სასწაული თუ გვიშველის ბატონო პრეზიდენტო. გვიშველე ბატონო პრეზიდენტო, გვიშველე. რა უქნა? როგორ მოვახდინო სასწაული, ჰა? საზოგადოების ყველა ფენას უნდა შეხვდე, ყველას უნდა ჩამოუვარო და სასწაულიც მოხდება. მეტი როგორღა ჩამოუვარო, მოხუცებს ჩამოუვარე და პენსია მოუმატე. შუახნის ხალხს ჩამოუვარე და საშემოსავლო გადასახადი გავაუქმე. ახალგაზრდები ბუჩქებში შეუშვი, ბავშვებს კომპიუტერები დაურიგე და მეტი რაღა გავაკეთო, ჰა? და დედის მუცლები რომ ჩამოიარო და ჯერ არ დაბადებულ შვილებს დაელაპარაკო? შენი ამომრჩევლები არიან მაინც. ოხ, ეგ შორეული პერსპექტივაა. მე კიდე ახლა მინდა. ვადო, მოიფიქრე რამე, თორემ ჩამოგვეშალა ქვეყანა. მიშა, შენ ახლა ისეთი რეკლამა უნდა გააკეთო, რომ დადებითი გმირის შთაბეჭდილება დატოვო, ხო? ისეთი ფილმის გმირი უნდა გახდე, რომელიც კარგად მღერის, კარგად ცეკვავს, ხალხს უყვარს და სიმპათიურია. ვა, Jesus Christ superstar-ი გავხდე? არა, კაცო, ჭრეჭინა, ხო? შვენი ერბა ვაისმა გული გავიყალისა სურდელებამ დამათრო ვარდის ია სამდისა ეს რა ტბილი ხმებია რა წერტა ციფტებია იადონი ბულბული ერთურცეგებებია აბდელდელდელდელა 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 Abdel-del-del-del-la, Abdel-del-del-del-la, Abdel-del-del-del-la. მიშამ ვერა მოკლა. მისი აღმატებულება საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი. დადის და ვერებს კლავს. კარგია, კარგი, მხიარული, ახალგაზრდული და თან მიშა, რას ამბობ? შიტების დაცვის ასოციაცია გააპროტესტებს. რამე სხვა გვინდა, უფრო პათეტიკური. წარმოგიდგენთ 21 საუკუნის ქართველ ამირანს მიხეილ სააკაშვილს. მან რუსეთს მოსტაცა ბუბა გიგაბიძე და გაჭირვებულ ხალხს ჩამოუტანა. მიხეილ სააკაშვილი ყველაზე მაღალი მდიდან გამოეკანა და შთაინთხა და ჩაჩუხა და შავ ზღვაში. მან დაუმბობელი ბრძოლა გამოუცხადა და გაქსუებულებს. მიშამ შეაშინა შერონ სტოუნი და აჩუქა დიდი კახური ჭურჭელი. მადლიერმა ქართველმა ხალხმა მიხეილ სააკაშვილი სამუდამოდ მიაჯაჭვა პრეზიდენტის რეზიდენციაზე. და ასე იქნება აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. კარგია, მხიარული, ახალგაზრდული და თან ისა, მიშა. ამირანი პრომეთეა. პრომეთე საბერძნეთია. საბერძნეთში კიდევ კრიზისია. რამე უფრო ეროვნული გავაკეთოთ რა? ეროვნული? ნიკოლა, ეს ვინ არის რომ მე ბრანჩება? ეს საქართველოს საბრაგი დემოკრატი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილია. მაგაზე გამიგია რომ დემოკრატიკაცია და რეფორმებს ატარებს. ხო, და თან ახლა წასვლა უწევს ძალიან მალე. ბატონო პრეზიდენტო, თქვენი წასვლის დროა. აი ანგარიში. რა ამბავია? ამდენი არ მიჭამია. არცერთ წასვლას არ ვაპირებ.
გამიშვით ხელი გამიშვით ხელი არ გამიშვათ არ მინდა წასვლა რა საოცრად წავიდა არასოდეს მომწოდა ეს მეღვიდე თუ ხუცესი ოტიაიოსელიანი რას დაწერდა აბა უკეთეს მაგრამ მაინც მომეწოდა კარგია მხიარული ახალგაზრდული და თან ისე მიშა ინტერნაციონალური რო გავაკეთოთ ჯობია მაგალითად შესანიშნავი შვიდეული შენ კრისი იქნები და დანარჩენები ვინ იქნება ხო კრისი მე ვიქნები შენ კიდე ბრიტი დანარჩენები კიდევ სკაიპით დავიმატოთ გჭირთ ხალხო თვითონ მომივიდა სამი ჯოკერი 4 ვიშველეგრის უდაბროსტერ მამბელამ ბოროდ მაგალვერამ სამშობლო წაგვართვა შუხი და გაზით წაგვართვა აი წაგვართვა ისა კაცო ღირსება ბაჩვენეთ ერთი ვინ არის ეს ბოროტი კალვერა კალვერიზმის დრო წავიდა კალვერიზმი უნდა დავთავდეს მე ყველა მექსიკელ ოჯახს ვპირდები თითო ჰიბრიდულ კაქტუსს ვისაც უყვარვარ მომყევით ვაშა კალვერა მოვიდა კალვერა რა ამბავია ვიშველი კალვერა შენ თუ მოსავლის ერთ-მესამეც გვართმევდი კრისმა შურ წაგვართვა ის გადაღმა საძოვრები დაკარგა ჰიბრიდული კაქტუსი დაგვათესინა და ტეკილა ამერიკის ბაზარზე ვეღარ გაგვაქვს დღეში ჩვენი გახიზული ხალე მიბოვა და ყველა ის მინისტრებად დანიშნა თვითონ ზალა აღლა უგრიზია თუ ვიღაცა სიამოვნების სახლი ააშენა ერთი ფანჯრის პრინციპით 26 სახის სიამოვნების მიღება რომ შეგიძლია იქ არის ახლა კარგია მხიარული ახალგაზრდული და თან და სალუტი იყო მაგარი არა მიშა აი ზუსტად სალუტი არ მომეწოდა მე თუ ავფეთქდი რა თვიდა ასეთი სალუტი მე ვიდა ვიყო ბრუტალური საშიში ტიპი ჩემი რო ყველა შეშინოდეს და წრწოდეს ჩემის კაბი მაგათ არიცია რომ მიშა ვარ სააკაშვილი
ჩემი სკამი მიშავარ სააკაშვილი თქვენი დედები მონტანა ჩვენ გვინდა ახალგაზრდებს ჩვენ ექიმებს გვინდა ჩვენ გვინდა ტაქსისტებს ჩვენ გვინდა პენსიონერებს აი ეს მართლა მომწონს ეს არის ის რაც ჭირდება ქართველებს ახალგაზრდებს ტაქსისტებს ექიმებს ჭირდება პენსიონერებსაც გაუმარჯოს დემოკრატიულ საქართველოს ვაშა